მუსიკალური ზაფხული 2026 გურჯაანში. საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით შემოქმედებითი საქართველოს ორგანიზებულ ღონისძიებას ქალაქ გურჯაანის ცენტრალურმა პარკმა უმასპინძლა. კონცერტში მონაწილეობა თბილისიდან მოწვეულმა მომღერლებმა მიიღეს. კიდევ ერთი ძალიან ლამაზი და საინტერესო ღონისძიება ტარდება გურჯაანში, გურჯაანის ცენტრალურ პარკში, სადაც ხედავთ რამდენი ახალგაზრდაა თავმოყრილი და საინტერესოდ ატარებენ ზაფხულის ერთ ლამაზ საღამოს. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო კულტურის სამინისტროს და შემოქმედებით საქართველოს ასეთი საინტერესო პროგრამისთვის. დიდი მადლობა პირველ რიგში აი ესეთი სითბოსთვის და სიყვარულისთვის, იმიტომ რომ უამრავი ადამიანია, უამრავი ახალგაზრდაა და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩვენ მოვხვდით საერთოდ გურჯაანში და მოგვეცა საშუალება რომ გავაზიაროთ ჩვენი მუსიკა ამ რეგიონისთვის, არაჩვეულებრივი ქალაქისთვის და რაც მთავარია აუდიტორია არაჩვეულებრივი.